აი ეს ჯადოსნური ტილო უნდა გაგაცნოთ ამ საღამოს, ამ ვიდეო რგოლით. და რატომ მაინც და მაინც ის? ის არის სამზარეულოს დედოფალი, რომელსაც ძალიან დიდი დანიშნულება აქვს და მთავარი, ჩემს სამზარეულოში მას უჭირავს მთავარი როლის შემსრულებლის ადგილი. და რატომ? იმიტომ რომ მას შეუძლია იდეალურად გადააპრიალოს სამზარეულოს ზედაპირი. ეს იქნება მატოვი, ეს იქნება პრიალა და უბრალოდ სხვა, ასე ვთქვათ, მასალით დამზადებული სამზარეულო. ასევე ძალიან კარგად მუშაობს მინის ზედაპირებზე. მინის ზედაპირით მაცივარი მაქვს, რომელსაც, ესე ვთქვათ, ეტყობა ნათითურები, ასევე სხვა ჩვრით თუ გაწმინდავ, მას ზოლებად ემჩნევა ზედ, ხოლო აი ამ შემთხვევაში, როცა არსებობს კომპანია Greenway-ს საოცარი ჩვარი, არანაირი საშიშროება ზოლების, ლაქების და ცხიმების არ არსებობს. მას შეუძლია მომენტალურად გააქროს ყველაფერი. მოკლედ, ჩვარი მაქვს გადაკეცილი ოთხნაწილად და ვიწყებ წმენდას. ერთი ხელის გადატარებით იდეალური სისუფთავე გარანტირებულია. აი ესე, სხვა არაფერი არ სჭირდება მას. და იმ შემთხვევაში, როცა სამზარეულოში კონკრეტულად მაცივარში სუნი დგება სხვადასხვა საჭმელების, ხო? აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ეს ჩვარი დავტოვოთ სველ მდგომარეობაში მთელი ღამის განმავლობაში და დილას მაცივარში სუნი უბრალოდ არ იარსებებს. ეს არის ჯადოსნური ჩვარი, რომელიც დამზადებულია პოლიესტერის პოლიამიდისაგან, რომელიც არის კომპანია Greenway-ის ერთ-ერთი გაყიდვადი პროდუქტი, რომელიც ორი წლის განმავლობაში მოგემსახურება სწორად მოვლის შემთხვევაში და რომელიც თავს ნამდვილ დედოფლად გაგცნობინებს. რა თქმა უნდა, სამზარეულოში.